ვის აწყენინეთ ბოლოს? რა აწყენინე შეგიძლია მითხრა? დედას გეფიცებით უმახსოვდეს. მართლა არ მახსოვს. როგორ შეირიგე? სიყვარული ავუხსენე. იქნებ მასახსოვდეს, შეგიძლია დაუწახო. თქვენი მეგობარი თუ შეყვარებული? ცოლი. ცოლი, თქვენი ქმარი ამბობს, რომ რაღაც გაწყენინათ ძალიან და არ ახსოვს რა იყო და თქვენ ხომ არ გახსოვთ? <laughs> დღეს თუ? მეც არ მახსოვს. თან ამბობს, რომ ძალიან გაწყენინა. გუშინ ხო ვიჩქიბეთ? არ მახსოვს. რის გამო? არც მე არ მახსოვს და მაგიდან. არ გახსოვს? აა, იქ უნდა წასულიყო. უნდა წასულიყო მუხრანში. თავის ძმას უნდა წაიყვანა და ეგ არ მითხრა. ვის მიყავდა და მაგაზე გავუბრაზდი. ანუ ფეხი ჩორი იყო იქიდან და თავის სოფლიდან და მუხრანში უნდა წასულიყო და მეთქი არ წახვალ მეთქი უთხარი და. ხშირად კამათობთ ხოლმე? არა. იშვიათად ძალიან. ეჭვიანი ხარ? მე? არა. არის ხო? არის ეჭვიანი ხო? კი. ძალიან? არა, ვარ ეჭვიანი. შენ? არა. როგორ? რაღაცა ვერ გავიგე. ნუ არც ისე რა.